მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ბიზნეს ფორმულას, მე ანაცხოვრება ვაბარ. პირველ კვარტალში საქართველოს ტერიტორიაზე საერთაშორისო ვიზიტორების 1,100,000 ვიზიტი შედგა, რაც 16%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 13%-იანი კლება დაფიქსირდა ტურისტულ ვიზიტებში 765,300-მდე. ყველაზე მეტი ვიზიტორი კვლავ მეზობელი ქვეყნებიდან მივიღეთ ვიზიტორების მთლიან რაოდენობაში 22%-იანი წილით. პირველ ადგილზეა აზერბაიჯანი. საერთო ჯამში ქვეყანამ პირველ კვარტალში უცხოელი ვიზიტორებისგან მილიარდი ლარის შემოსავალი მიიღო, თითქმის 13%-ით ნაკლები გასული წლის პირველ კვარტალთან შედარებით. აპრილში ფულადი გზავნილების მოცულობა 42%-ით შემცირდა $79 მილიონ. 72%-ით ნაკლები თანხა გადმოირიცხა რუსეთიდან $13 მილიონ და შედეგად ყველაზე მსხვილი გადმომრიცხველების რეიტინგის სათავეში იტალია მოექცა, საიდანაც ემიგრანტებმა $3,300,000 გადმორიცხეს, თუმცა ფულადი გზავნილები ამ ქვეყნიდანაც შემცირებულია 27.5%-ით. ზოგადად ფულად გზავნილებში კლება ფიქსირდება ყველა ქვეყნიდან, მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებიდან გადმორიცხული თანხა წლიურად 35%-ით არის შემცირებული. წელს ეკონომიკური ვარდნა 4,5-დან 5,5%-მდე დიაპაზონში გვექნება, ტურისტული შემოდინებების 65%-ით შეგვიმცირდება, შემოსავლებში დანაკლისი $1,400 მილიონი იქნება, ხოლო ინფლაცია წლის ბოლოსთვის 5%. ასეთია TBC კაპიტალის პროგნოზი. ორგანიზაცია ვარაუდობს, რომ წლის ბოლომდე ლარი დამატებით მკვეთრად აღარ გაუფასურდება და წლის ბოლოსთვის დოლართან 3 ლარის და 10 თეთრის ნიშნულზე დასტაბილურდება. სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ თემაზე საუბარი. ოთარ ნადარაია TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი გვერდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში, რამდენად შეცვლილია სიტუაცია იმის შემდეგ, რაც პირველი პროგნოზები გააკეთეთ, ახლა რა ტიპის პროგნოზების გაკეთების საშუალებას გაძლევთ შექმნილი ვითარება COVID-19-ის გავრცელების შემდეგ? დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც მოგესალმებით, პროგნოზები სამწუხაროდ ბოლო თვენახევრის განმავლობაში გაუარესებისკენ იცვლებოდა, თუმცა როგორც საერთაშორისო მასშტაბით, ასევე საქართველოში, თუმცა პოზიტივია, რომ ბოლოს თამაშელია პოზიტივი ეწოდოს, გარკვეული დასტაბილურება გვაქვს. რეალურად ჩვენი შეფასება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის დაახლოებით 4,5-5% ვარდნა 2020-ში. სხვა ორგანიზაციების შეფასება არის ამდენიმე, რომელიც მცირედ უფრო კონსერვატულია, თუმცა ძირითადად შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 4%-ია კლება ეკონომიკის დის. საერთო ჯამში კონსენსუსი შეიძლება ითქვას, სადღეისოდ რაც გვაქვს, არის დაახლოებით -4-5%. რა არის რისკები, რაც საფრთხეს უქმნის ამ პროგნოზს? ანუ რა რისკები მოქმედებს ამ პროგნოზის უარესობისკენ შეცვლაზე? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს პროგნოზი ეყრდნობა ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის პროგნოზს. მე ვფიქრობ, რომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მაინც ითქვას, რომ ეს არ არის ფუნდამენტური ეკონომიკური პრობლემებით გამოწვეული კრიზისი, განსხვავებით 2008 წლისგან, როგორც მსოფლიოში, ასევე იგივე საქართველოში. შესაბამისად, თუ დაუშვებთ, რომ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა იქნება გაუმჯობესებადი, ვფიქრობ, რომ ეკონომიკა საკმაოდ სწრაფად აღდგება და პრინციპში ამაზე მიუთითებს ზუსტად მსოფლიო ეკონომიკის პროგნოზები და ასევე საქართველოს შესახებ არსებული პროგნოზები. რისკებს არ შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენი საბაზო სცენარი ითვალისწინებს, რომ წელს მთელი წლის განმავლობაში ვირუსის კუთხით არ იქნება პრობლემა მთლიანად აღმოფხვრილი, თუმცა გვექნება გაუმჯობესება და ერთგვარად ვირუსი შეიძლება ითქვას იქნება შედარებით მართვადი. ასევე ჩვენ ვითვალისწინებთ წამყვანი საერთაშორისო ინსტიტუტების პროგნოზებს, რომლებიც თავის მხრივ აკეთებენ გათვლებს ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სადღეისოდ ეს არის ერთ-ერთი მთავარი. რა თქმა უნდა, თქვენ კითხვას რო დავუბრუნდე, რა არის რისკი, რა თქმა უნდა, მეორედ შემოbrunება იგივე შემოდგომა ზამთრის პერიოდში, მეორე ჯერზე შემოbrunება, ეს არის მნიშვნელოვანი რისკი. სექტორალურად რომ გავყვეთ, სამი ძირითადი სექტორი, რომელიც თქვენს კვლევაში აღნიშნული, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდება COVID-19-ის გავლენით, არის ტურიზმი, რა თქმა უნდა, რაც ვიცით, ასევე მოხსენიებული გაქვთ უძრავი ქონების ბაზარი და ავტოინდუსტრია. რა თვალსაზრისით ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი გავლენა ექნება ნეგატიური COVID-19 ამ ინდუსტრიებზე, ტურიზმის გასაგებია დანარჩენ ორზე? დიახ, თუ ტურიზმი გასაგებია, ეხლა რაც შეეხება
ბინების თემას, ანუ უძრავი ქონების თემას, ავტოინდუსტრიას, ზოგადად ძელვადიანი მოხმარების საგნებს. სამწუხაროდ ეს ის ინდუსტრიებია, რომლებიც ზეგავლენა მნიშვნელოვანია მსგავსი ვითარების დროს, თუმცა აქაც მაგალითად იგივე უძრავი ქონების სექტორში მიუხედავად იმისა, რომ წელს გვაქვს კლება ნავარაუდები, აქაც პროგნოზი ჩვენი არ არის ძალიან პესიმისტური, ყოველ შემთხვევაში ბევრად უკეთესია, ვიდრე ეს არის თქვათ სასტუმროების შემთხვევაში, რომელსაც შედარებით ცოტა უფრო მეტი დრო ჭირდება აღდგენისთვის. რითი არის ეს განპირობებული? პირველ რიგში ისევ და ისევ დავუბრუნდები 2008 წელთან შედარებას და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად მოვახდინოთ შედარება. 2008 წელს ჩვენ მქონდა ძალიან მაღალი რისკი სექტორში. პირველ რიგში ეს აისახებოდა როგორც ეძახიან ეწოდებული საბნის ბუშტით, ანუ გაბერილი ასე ვთქვათ ბოდიშავსკის ფასებით. ანუ ამის ძალიან აშკარა ინდიკატორი იყო, რომ 2008 წლამდე ძალიან მკვეთრად იზრდებოდა ფასები, როგორც საქართველოში, ასევე ბევრ სხვა ქვეყანაში. სადღეისოდ არის შემთხვევები საერთაშორისო, სადაც ფასების და ძალიან მაღალი იყო უძრავი ქონების, ვთქვათ, აი ამ კორონავირუსის კრიზისამდე, მაგრამ საქართველოში მსგავსი ვითარება ნამდვილად არ შეინიშნებოდა რეალურად. რაც იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ ასე ვთქვათ არ ქონდა ფუნდამენტური პრობლემა კრიზისამდე, ანუ ის სექტორი, რა თქმა უნდა, შედარებით სწრაფად აღდგება. ასევე აქ დამაიმედებელია არის არგუმენტები, ვთქვათ, იგივე ისიც რომ ბინების შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი არგუმენტი, როგორც არის გადადებული მოთხოვნა, ეგრეთ წოდებული. რა თქმა უნდა, მოთხოვნა არ იქნება ისეთივე როგორც იყო, თუმცა აი ამ ასე ვთქვათ ლოკდაუნის პირობებში, რაც გაჩერებული იყო ბინების შესაძლებლობა, ანუ მათი ნაწილი დაბრუნდება წლის განმავლობაში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ სხვა ქვეყნების გასწორ საქართველოშიც მიმდინარეობს მუშაობა უძრავი ქონების მხარდაჭერ სხვადასხვა სქემაზე, მათ შორის იპოთეკურ დაკრედიტების მხარდაჭერ სქემაზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი რა თქმა უნდა, ერთ-ერთი კიდევ ძირითადი მომძრაობელი მაინც იპოთეკურ დაკრედიტებია. რა ტიპის მხარდაჭერის მექანიზმები განიხილება თუ გაქვთ ინფორმაცია ამ თვალსაზრისით? ჩვენ მონაწილეობთ სამუშაო ჯგუფში, განსაკუთრებით ჩვენი სექტორული გუნდები არიან ძალიან აქტიურად ჩართული. განიხილება სხვადასხვა მექანიზმი იქნება ეს ვთქვათ საგანასახადო შეღავათები შეიძლება საპროცენტო შეღავათები გარკვეული პერიოდით ეს ვისთვის შემწყიტველებისთვის ანუ მათთვის ვინც დაინტერესებულია უძრავი ქონების შეძენით? დიახ, ორივე მიმართულებით სავარაუდოდ უფრო მეტი აქცენტით შემწყიტველებისთვის, თუმცა ორივე მიმართულებით. ანუ შესაძლოა ადამიანებს, ვინც დაინტერესებული იქნება უძრავი ქონების შესყიდვით, შეღავათები ჰქონდეთ საპროცენტო განაკვეთებზე, სწორად გავიგე? დიახ, შესაძლებელია, საბოლოოდ ჯერჯერობით ეს როგორც მოგხსენებათ, არ არის გაცხადებული, მაგრამ ვფიქრობ, რომ გარკვეული შეღავათების ალბათობა საკმაოდ დიდია. გასაგებია, საინტერესოა კიდევ რა ტიპის პროგნოზებია სხვა სექტორებთან მიმართებაში, მაგალითად ღვინის ექსპორტის 15%-იანი კლება გქონდათ ნავარაუდები. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ზარალი ამ თვალსაზრისით, ან რა ვადაში შეძლებს სექტორი, რომ კვლავ აღიდგინოს პოზიციები? დიახ, ჯერჯერობით როგორც მოგხსენებათ, იგივე რუსეთის ბაზარზე შემცირება არ გვაქვს ყოველ შემთხვევაში. ჩვენ ამ ბაზრებს, ანუ მათ გაყიდვებსაც უყურებთ, გარდა იმისა, რომ ჩვენ ექსპორტს და გასაგებიდეს გამო იგივე რუსეთში, გასაგებიდეს გამო ალკოჰოლის მოხმარება, მათ შორის ღვინის მოხმარება გაზრდილია, მნიშვნელოვნად გაზრდილია შანსებთან შედარებით, მაშინ როცა სხვა სექტორები არის შემცირებული. მიუხედავად ამისა, თქვა წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ასევე მოთხოვნა თქვა იგივე რუსეთის დამოკიდებულია ნავთობის ფასებზე, თქვა ევროკავშირის არალის სხვა ბაზრებზე ძლიერი მოთხოვნა და მაინც ჩავთვალეთ, რომ აი საბაზრო სცენარი ძლიერი კლება მაინც უნდა აღვიღო 2020 წლისათვის. როგორც მოგახსენეთ, აღდგენას რა დაჭირდება, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სექტორისთვის ეს განსხვავებული ვადებია, თუმცა იგივე მაგალითად სავალუტო ფონდის პროგნოზი რო თქვათ, ანუ მათი შეფასება არის -4 წელს ეკონომიკისა და +4 მომავალ წელს. და შემდეგ უკვე მაგალითად 22-ში აქვს +6%, შემდეგ 5.8 და ასე შემდეგ. ანუ
უნებრივი ასეთი ტემპებით ეკონომიკის აღდგენა გამოიწვევს სხვა ამ ინდუსტრიების აღდგენასაც. კარგით, რომ შევაჯამოთ ჩვენ საუბარი და ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ზოგადად უკვე დღეის გადასახადიდან თქვენი როგორც ეკონომისტის მოლოდინები რამდენად უფრო გაუარესებული ან გაუმჯობესებულია იმ პერიოდთან შედარებით, როდესაც პანდემიამ გავრცელება დაიწყო და ვიყავით გაურკვევლობაში. ისეთ გაურკვევლობაში ვართ თუ ახლა უფრო ნათლად ვხედავთ რა გველის ეკონომიკაში რამდენად მნიშვნელოვნად დავზარალდებით. გაურკვევლობა ისევ დიდია, რა თქმა უნდა, კითხვები ისევ არსებობს და ამიტომაც არის რომ როგორც სხვა ორგანიზაციების შემთხვევაში ჩვენს გვიწევს სამ სცენარზე მუშაობა, რა თქმა უნდა გვაქვს საბაზო სცენარი, მაგრამ მაინც მოვლენათა ქრონოლოგია რო ვთქვათ, ანუ იგივე თებერვალში და მარტის დასაწყისში პროგნოზები შედარებით ოპტიმისტური იყო, ნუ შემდეგ ჰქონდა სოფლიო მასშტაბით გაუარესების ძალიან დიდი ტალღა, ძალიან მნიშვნელოვანი ტალღა. სადღეისოდ შეიძლება ითქვას, რომ უხეშად რო ვთქვა, დაახლოებით შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 10 დღეა, ბოლო 2 კვირა არის გარკვეული დასტაბილურება, აი ამ ვარიანტებით არის გარკვეული დასტაბილურება პროგნოზების. დიახ, ყოველ შემთხვევაში გააჩნია რა ინდიკატორებს ვუყურებთ, არის თქვა ერთი მხრივ ფუნდამენტური ინდიკატორები, მეორე მხრივ არის ის ნიუსები, რომლებზეც ჩვენ ადამიანები ვართ და რა თქმა უნდა ეს ნიუსები ჩვენს ზეგავლენას ახდენს, ხო რეალურად. ანუ ხა ბოლო პერიოდში პოზიტივიც არის, ხო, თქვათ იგივე. ყოველ შემთხვევაში ლარის მკვეთრად გაუფასურებას არ ელით, როგორც თქვენი პროგნოზიდან დავუშვით. ჩვენი აზრით იმ პირობების გათვალისწინებით, რაც პრეზენტაციის განსაკუთრებით ცელ ვერსიაში არის და აქ სხვადასხვა თემა არის, იმიტომ რომ კურსი ძალიან კომპლექსური თემაა. თქვენ როგორც აღნიშნეთ, ანუ წლის ბოლოს ვფიქრობთ ცოტა მცირედ გამყარებასაც კი რეალურად. გასაგებია. დაველოდებით, რამდენად გამართლდება თქვენი პროგნოზები თქვენთან ერთად. ოთარ ნადარაია, TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი გახდათ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მას დროისთვის, რომელიც დაგვითმობს, საუბრობდით იმაზე, თუ რა გავლენა ექნება COVID-19-ს საქართველოს ეკონომიკაზე, პროგნოზები პერიოდულად ახლდება. დაქირავებით დასაქმებული ფიზიკური პირების საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლებასთან დაკავშირებით დამოუკიდებელ დეპუტატებს შენიშვნები აქვთ. მათი შეფასებით ინიციატივა ეფექტიანი არ იქნება, რადგან გაურკვეველია, რაზე მიმართავენ დამსაქმებლები გამოთავისუფლებულ თანხებს, რომელიც ბიუჯეტში უნდა გადაერიცხათ. საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები დღეს პარლამენტში განიხილეს. მარიამ ჭედლიშვილი ჩვენთვის გაუგებარი მიზეზების გამო დისტანციურად ესწრებოდა დღეს ხდომას. მარიამ, რა საფრთხებს ხედავენ დამოუკიდებელი დეპუტატები ინიციატივასთან დაკავშირებით? გისმენთ. ანა, დღეს დაარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეს ხდომის შეწყვეტა და დეპუტატებზე ძებნის გამოცხადება დასჭირდა იმისთვის, რომ კენჭი ეყარათ საკითხისთვის, რომელიც პარლამენტში დაჩქარებული წესით განიხილება. საუბარია საგადასახადო კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებზე, რომლის მიხედვით ფიზიკური პირები 6 თვის განმავლობაში საშემოსავლო გადასახადისგან უნდა გათავისუფლდნენ, ხოლო გამოთავისუფლებული თანხა ბიზნეს დარჩეს. დეპუტატებისგან განსხვავებით კომიტეტზე დასწრების და კითხვების დასმის სურვილი ჰქონდა მედიის წარმომადგენლებს, თუმცა პარლამენტის შენობაში არ შეგვიშვეს მიუხედავად იმისა, რომ პრემიერის თქმით მედიას შეზღუდვები არ ეხება. შესაბამისად იძულებულები გავხდით ხდომისთვის ონლაინ რეჟიმში მიგვედევნებინა თვალი. დამოუკიდებელი დეპუტატები მიიჩნევენ, რომ საშემოსავლო გადასახადი დამსაქმებლებს მხოლოდ დასაქმებულის თანხმობის შემთხვევაში უნდა დარჩეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ის კვლავ სახელმწიფო ბიუჯეტში უნდა მიემართოს. მეორე მხრივ უნდა შეიზღუდოს კომპანიებში დარჩენილი თანხის განგარგვის არეალიც. ის მხოლოდ სამუშაო ადგილების შენარჩუნებას უნდა მოხმარდეს და დაუშვებელია, რომ დარჩენილი თანხა კომპანიებმა მოგებაში ჩაითვალონ ან მენეჯმენტმა ხელფასები გაიზარდოს. მათ შენიშვნებს დღეს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ უპასუხა. გიორგი კაკაურიძემ განმარტა, რომ გამოთავისუფლებული თანხის მიზანი არა ხელფასების გაზრდა, არამედ ის არის, რომ კომპანიებს მოტივაცია გაუჩნდეთ და მეტი სამუშაო ადგილის შენარჩუნება შეძლონ. ჩვენ თუ ამას ვაკეთებთ, რომ კომპანიას უფრო მეტი ფული გაუჩნდეს, ეს არაფრის მომცემი არ არის. ჩვენი ეკონომიკისთვის. იმიტომ მიწოდების პრობლემა კი არის, მოთხოვნის მიწოდებაა, მოთხოვნის პრობლემაა ეკონომიკაში. ანუ ამ საგადასახადო შეღავათებით ჩვენ პირიქით მოთხოვნა უნდა გაგვეზარდა. ხალხისთვის უფრო მეტი ფული უნდა დაგვეტოვებინეთ. ყველა კომპანიისთვის გვეთქვა, რომ იმ ადამიანებს, რომელსაც აქ თქვენთან 750 ლარი, 1500 ლარი და ასე შემდეგ, ესენი გაგვეთავისუფლებინა საშემოსავლო გადასახადიდან იმ მიზნით, რომ ამ ადამიანებს რადგან ისედაც დაბალი აქვთ ხელფასი და რადგან ესეთი ვითარება აქვს ქვეყანაში, უფრო მეტი ფული დარჩენოდა ჯიბეში. აღმოჩნდება, რომ ეს დაქირავებულები არაფერ შუაში არ არიან რა. აქამდე ესენი იყვნენ გადასახადის გადამხდელები,
ეხლა იქცევიან გადასახადის არ გადამხდელებად, მაგრამ ეს მათ ნება სურვილზე არ არის დამოკიდებული რა. ბევრი მსჯელობა ამაზე იყო, აი ბეილაუთების იმაზე, რა ქვია, როცა იყო 2008 წელს და 2009 წელს. ბანკებს მისცეს ეს ფული და CEO-ებმა გაიხადეს ხელფასები, ბონუსები და რაღაცები დაიწერეს და საბოლოო ჯამში ამან ვერ შეასრულა ის ფუნქცია, რაც უნდა შეესრულებინა. ამიტომ ეს უნდა შეიზღუდოს. ეს არის კომპანიების დახმარება არა იმიტომ რომ მომავალში ძალიან განვითარდნენ ეს კომპანიები რა მიმართულებით ინვესტიციებში ჩადონ ეს ფული, ეს კი არა ჩვენი მიზანი. დღეს ჩვენი მიზანი ამ 6 თვეიან პერიოდში ამ კომპანიებმა შეინარჩუნონ მეტი დასაქმებული და მეტ დასაქმებულს გაუნაზღაურონ ხელფასი. ეს იყო ამის ინიციატივა. და შესაბამისად ის რომ დაუვალდებულად კომპანია გინდა თუ არა მიეცი თქვენ თანამშრომლებს უფრო მეტი ხელფასი, ეს ვერ იქნება სწორი დავალდებულება ამ შემთხვევაში, ვინაიდან გამოიწვევს უბრალოდ იმ თანამშრომლის საერთოდ გათავისუფლება სამსახურიდან, შესაბამისად ქმედითი არ იქნება ეს. დამოუკიდებელ დეპუტატებს აქვთ ინიციატივა, რომ აღნიშნული შეღავათი ისეთ საბიუჯეტო ორგანიზაციებზეც გავრცელდეს, როგორიც უმაღლესი სასწავლებლებია. ამასთან დეპუტატებს ეჭვებს უჩენს დახმარების პაკეტის ვადაც. დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით პაკეტი 6 თვიანია. შესაბამისად ჩნდება კითხვა, ხომ არ უკავშირდება ინიციატივა ქართული ოცნების პოლიტიკურ მიზნებს და წინასაარჩევნო პერიოდში ამომრჩეველთა გულის მოგების მცდელობას. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ კი განმარტა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციით პაკეტი მინიმუმ 6 თვიანი უნდა ყოფილიყო, უფრო მეტის რესურსი კი სახელმწიფოს ამ ეტაპზე არ გააჩნდა. რაც სავსებით, ასე ვთქვათ. მე რასაც გეკითხებით თქვენ 6 თვე რატომ თქო, მე კითხებით რომ რავი 3 თვე ალბათ არ დამთავრდება, იმის იქით კიდე შეიძლება მთელი პრობლემა მე მგონია რომ ის არის რომ რაღაც წყობრი მეტნაკლებად ჩამოყალიბებულ რაღაც გეგმა, ეხლა ოღონდ ის არ მიპასუხოთ რომ არავინ არ იცის და ამიტომ ეხლა ჩვენ საიდან გვეცოდინება. წყობრი გეგმა მთლიანად ეკონომიკასთან მიმართებაში ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ მოგვისმენია. მინიმუმ 3 თვიანი პერიოდი იყო მოსალოდნელი და ნამდვილად ესეა დღესაც ვხედავთ მარტში დაიწყო და ივნისის ბოლომდე სრულად შეზღუდვები ვერ მოიხსნება. საქართველოში და იმედი ვიქონიეთ რომ ივნისის ბოლოს მოიხსნება შეზღუდვები სრულად და ამის მერე მინიმუმ 1-3 თვიანი პერიოდი იყო საჭირო იმისათვის რომ კომპანიებს აღედგინათ და შემცირებული ეკონომიკური პირობების მოთხოვნის და პირობების ფარგლებშიც კი საოპერაციო ფუნქციონირება დაეწყო სრულად ამ კომპანიებს. სწორედ ეს იყო იმ 6-იანი განათვლის მიზეზი, რატომაც ჩვენ გავაკეთეთ 6 თვეზე გასვლა. რატო არ გავაკეთეთ უფრო დედზე? შეიძლებოდა თუ არა. უფრო დედზე ვერ გავაკეთეთ, იმიტომ რომ ამას სჭირდებოდა გაცილებით მეტი ფინანსური რესურსი. შეგახსენებთ, საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით 2020 წლის 1 მაისიდან 6 თვის განმავლობაში თვეში 750 ლარის ხელფასზე საშემოსავლო გადასახადისგან თავისუფლდებიან ის ფიზიკური პირები, რომლებიც დაქირავებით არიან დასაქმებულები და ამ 6 თვიან პერიოდში თითოეულ თვეში მათი ხელფასი არ აღემატება 1500 ლარს. შეღავათით მხოლოდ კერძო სექტორი ისარგებლებს და ის საჯარო სექტორზე არ გავრცელდება. დღეს საბოლოოდ ქუორუმი შედგა და დეპუტატებმა ამ ინიციატივას პირველი მოსმენით მხარი დაუჭირეს. მადლობა მარიამ ჭადლიშვილმა გაგვაცნოთ როგორ მიმდინარეობდა განხილვა პარლამენტში, რომელსაც ჩვენი გადამღები ჯგუფი იმის გამო ვერ დაესწრო, რომ არ შეუშვეს შენობაში. პანდემიამ დისტანციურ კომუნიკაციაზე მოთხოვნა მკვეთრად გაზარდა, შესაბამისად სატელეკომუნიკაციო კომპანიებს ამ პროცესში მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვთ. რა შეცვალა COVID-19-მა ტელეკომ ბიზნესში, როგორ ადაპტირდნენ კომპანიები ახალ რეალობასთან და რა მოლოდინები აქვთ სამომავლოდ. სტუმარი გვერდდება თემაზე სასაუბროდ, ლაშა ტაბიძე ბილაინის ბიზნეს ოპერაციების დირექტორია ჩვენ სტუმარი. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენთან სტუმრობისთვის. პირველ რიგში რა გავლენა ჰქონდა COVID-19 თქვენს ბიზნესზე და როგორ მოერგეთ ახალ რეალობას? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, ყველას ჯანმრთელობას ვუსურვებ. რაც შეეხება ზოგადად ტელეკომის ტრენდებს, COVID-19-მა და ყველა მასთან დაკავშირებულმა პროცესმა ასახვა ამ ბიზნესზე და ამ სექტორზე სპოვა. წლის დასაწყისში ზოგადად მთელი ტელეკომ ბიზნესი საქართველოში საშუალოდ 8-9%-იანი ზრდით მიდიოდა წლიდან წლამდე, ხოლო ამ პროცესებმა, რომელიც გამოწვეული იყო COVID-19 და მასთან თანმდევი ყველა სხვა ცვლილებით, ასახვა პოვა და დღესდღეობით პროგნოზირებთ, რომ წლის ბოლომდე -3-4% იქნება
ვარდნა წლიდან წლამდე. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ეს არის დღეის მდგომარეობით, ვთვლით, რომ ზოგადად ტელეკომისთვის ეს არის მოკლე და საშუალოვადიანი, ეგრეთ წოდებული ბიზნეს შოკი და ვართ საკმაოდ ოპტიმისტურად განწყობილი, რომ სადღაც მეოთხე კვარტლიდან სიტუაცია დასტაბილურდება, რადგან ქვეყანაში ზოგადად ყველა ბიზნესი საკმაოდ სწრაფად ადაპტირდა და კიდევ უფრო მეტად ცდილობს ყველა ბიზნესი და ახალი ბიზნესები გაციფრულებას. რაც თავისთავად მოითხოვს იმას, რომ კავშირგაბმულობის როლი ამ დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველა ეს ციფრული სერვისი ხელმისაწვდომი იყოს და შესაძლებელი იყოს მომხმარებელმა მოიხმაროს. აქ ჩვენი როლი, ტელეკომის როლი ძალიან დიდია და შესაბამისად ვართ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი, რომ რაც უფრო მეტი ციფრული პროდუქტი იქნება ქვეყანაში და ციფრული ბიზნესი იქნება, ტელეკომიც ფეხსაუბამს ყველანაირად მხარს დაუჭერს და შესაბამისად ეს ბიზნეს სექტორის ზრდაში იქნება. როგორ ადაპტირდით აი ამ სოციალური დისტანცირების აუცილებლობასთან, როგორც კომპანიაში, ისე მომხმარებელი რამდენად ადაპტირდა აი ამ ახალ შექმნილ რეალობასთან, როდესაც დისტანციურად უნდა მიიღოს სერვისები? მოგეხსენებათ, რომ როგორც კი დაიწყო ეს COVID-თან დაკავშირებული პროცესები, ვფიქრობ, ყველა კომპანიაში, ჩვენს კომპანიაში განსაკუთრებით, პირველ რიგში იყო, რომ ეს თანამშრომლების უსაფრთხოება და მომხმარებლების უსაფრთხოების უზრუნველყოფა ყოფილიყო და რა თქმა უნდა, პარალელურად რომ ბიზნესი უწყვეტად განვითარებულიყო, რადგან კავშირგაბმულობის როლი, ინფორმაციის მიწოდების როლი ძალიან დიდია ასეთ დროს მოსახლეობისთვის. პირველ ნაწილს რაც შეეხება, ჩვენ ყველა მაღაზია დავხურეთ და დაახლოებით 1 კვირის ვადაში მთელი კომპანია გადავედით დისტანციურ მუშაობაზე. სიმართლე გითხრათ, ეს ძალიან დიდი პრობლემა ნამდვილად არ იყო, ვინაიდან კომპანიაში უკვე რამოდენიმე წელია გვაქვს ერთგვარი ბიფრი თავისუფალი მუშაობის კულტურა, ნებისმიერ თანამშრომელს შეეძლო დისტანციურად ემუშავა, თუმცა ამ შემთხვევაში მოგეხსენებათ, სრული ბიზნესის გადატანა იყო call center-თან ერთად, აი მაგალითად ერთ-ერთი გამოწვევა იყო, რომ call center-ი ყველა თანამშრომელი აბსოლუტურად სახლიდან ყოფილიყო ჩართული საქმიანობაში და მომხმარებლებს ახმარებოდა. ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად გავაკეთეთ და რაც შეეხება მომხმარებლების ნაწილს, უკვე დიდი ხანია ქართული მოსახლეობა ზოგადად ძალიან ციფრულია, ესე ვიტყვი, საკმაოდ ადაპტირებულია სმარტფონის და ციფრული პროდუქტის მოხმარებასთან. ბილაინის შემთხვევაში ჩვენ დიდი ხანია ამ ციფრულ სტრატეგიას ვაანონსებდით და დაახლოებით მეოთხედი ჩვენი ბაზის უკვე ციფრული პროდუქტის მოხმარებელი იყო, კერძოდ აპლიკაციის საშუალებით, ხოლო ყველა დანარჩენი ვებსაიტის და სხვადასხვა ციფრული არხების მეშვეობით, ამიტომ პრინციპში შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ბიზნესის გადატანა ციფრულ სამყაროში საკმაოდ სწრაფად და ეფექტურად მოხდა როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე მომხმარებლების მხრიდან ადაპტაცია. ზოგადად კერძო სექტორს საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი აქვს ამ პანდემიურ პროცესებთან ბრძოლაში, მათ შორის საქართველოშიც სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილში. თქვენი კომპანია რამდენად აქტიურია ამ მიმართულებით? პირველი დღიდანვე ძალიან აქტიური ნაბიჯები გადავდგით. აქაც გამოვყოფ, რომ პირველ რიგში მაშინვე დავიწყეთ ფიქრი იმაზე, მომხმარებლები, რომლებიც საზღვარგარეთ დარჩნენ და რომლებმაც სხვადასხვა მიზეზის გამო, ფრენების გადადების სხვადასხვა მიზეზის გამო ვერ მოახერხეს სამშობლოში დაბრუნება, ყველა მათ უფასო როუმინგი შევთავაზეთ. გავხადეთ უფასო ზარები ყველა ცხელხაზზე, დაწყებული ჯანდაცვის სამინისტროდან დამთავრებული ყველა იმ ცხელხაზზე, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურების მიერ იყო შემოთავაზებული და ეს ზარები იყო უფასო და არის უფასო არა მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე, არამედ იგივე როუმინგში მყოფი ადამიანების მხრიდან. მეორე ნაწილში რაც შეეხება საზოგადოების და ზოგადად სახელმწიფო მხარდაჭერისთვის, პირველ რიგში გავაკეთეთ ის, რომ ჩვენს ექიმებს, ქართულ გმირებს, ორ კლინიკას ქართულ კომპანიასთან ერთად ვიქირავეთ სატრანსპორტო საშუალებები, ავტომობილები და ძალიან კომფორტული მინივენები და გადაადგილდებიან ამ სატრანსპორტის მეშვეობით, რათა დაეხმარონ პაციენტებს და ყოველდღიურად იყვნენ მზად იმისათვის, რომ გაუმკლავდნენ გამოწვევებს. Stop COVID ფონდში თანხა გადაურიცხეთ და რამოდენიმე ცხელი ხაზი, წითელი ჯვრის ცხელი ხაზი, Stop COVID ფონდის ცხელი ხაზი, აქ აკუმულირებული ყველა თანხა სრულიად 100%-ით იქნება გადარიცხული შესაბამის ფონდებში. გასაგებია. სამომავლო პერსპექტივაზეც რომ ვისაუბროთ და მოლოდინებზე, რაც გაქვთ თქვენ სატელეკომუნიკაციო სექტორის ბიზნესს, როგორც თქვენ უშუალოდ თქვენს კომპანიასთან მიმართებაში, ისე სექტორთან მიმართებაში, როგორია მოლოდინები, რამდენად მნიშვნელოვანი ეფექტცელით სამომავლოდ, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ მაგალითად ტურიზმი მნიშვნელოვნად შეგვიმცირდება წელს და ტურისტები არიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონტრიბუტორები თქვენს შემოსავლებში ზაფხულის პერიოდში განსაკუთრებით. რა მოლოდინები გაქვთ?
დიახ, თქვენ მართალი აღნიშნეთ, სულ ძირითადად სამი მიმართულება იყო, რამაც პრობლემები შექმნა, ესე რომ დავარქვათ, ეს იყო ეს ტურისტული სეგმენტი, ეს იყო როუმინგი, ვინაიდან ჩვენს ქართველები საკმაოდ ბევრს მოგზაურობდით და მესამე ის რომ კონცენტრაცია ქვეყნის დაკეტვის პერიოდში მოხდა Wi-Fi-ზე, იმის მაგივრად რომ მომხმარებლები, როდესაც მობილურად და გადაადგილების დროს გამოიყენებდნენ ინტერნეტს, ერთგვარი კონცენტრაცია იყო Wi-Fi-ზე. თუმცა როგორც აღვნიშნე, იმდენად სწრაფად ვითარდება ქვეყანაში ციფრული ბიზნესები, როგორც ლოკალური, ასევე საერთაშორისო კომპანიები, რომლებიც შემოყავთ და სხვადასხვა დონის აპლიკაციები, რომლებიც არის, რომ ვფიქრობთ, რომ სადღაც მეოთხე კვარტლისთვის უკვე სტაბილიზაცია მოხდება და სწორედ მოხდება კომპენსირება ამ ახალი ციფრული პროდუქტების და მათი მოხმარების მხრივ და ტელეკომიდან ინტერნეტის მიწოდების მხრივ, აი იმ დანაკლისის, რაც ტურისტების ნაწილში განიხილება. თუმცა აქაც ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, რომ დაახლოებით ივლისი-აგვისტოდან, გვიანის მეოთხე კვარტლიდან შესაძლებელი იქნება, რომ ალბათ მსოფლიოში მთლიანად აღდგება მიმოსვლა და ჩვენც მივიღებთ ტურისტებს და ჩვენ შეგვეძლება სხვადასხვა ქვეყანაში გამგზავრება. ოპტიმისტურად ვართ, აღვნიშნე ერთხელ და გავიმეორებ, რომ ჩვენი აზრით ეს არის საშუალოვადიანი პრობლემა და ზოგადად ყველანაირი გაციფრულება და საქართველოში ეს საკმაოდ მძლავრად ხდება. ძალიან ბევრი კომპანია და ძალიან ბევრი სტარტაპია, რასაც მივესალმებით. ამ ყველაფერთან ერთად ტელეკომის როლი მნიშვნელოვანია და ვფიქრობთ, რომ ზრდადი იქნება უკვე მეოთხე კვარტლიდან მოყოლებული. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენი პროგნოზი გამართლდება, წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, ჩვენც ველოდებით, რომ ყველაფერი მალე აღმოიფხვრას პრობლემები და ბიზნესმა ზრდა გააგრძელოს. მადლობა თქვენი დროისთვის. ლაშა ტაბიძე, ბილაინის ბიზნეს ოპერაციების დირექტორი გახდათ ჩვენი სტუმარი. საუბრობდით იმაზე, თუ რა გამოწვევები შეუქმნა COVID-19-მა ტელეკომ ბიზნესს და რა მოუდინები აქვთ ამ სექტორის კომპანიებს. იმ ფონზე, როცა სახელმწიფო შეწყვილები მოცულობით თანხებთან არის დაკავშირებული, ამ სფეროში მაღალია კორუფციის რისკებიც, რადგან იქ, სადაც დიდი ფული ტრიალებს იზრდება ცდუნებაც, რომ საჯარო მოხელებმა თუ უწყებებმა პირადი გადმორჩენის მიზნით ტენდერის საკუთარ ინტერესებს მოარგონ. ეს რისკი ზღუდავს თავისუფალი კონკურენციის პრინციპებს და შედეგად სახელმწიფო ამა თუ იმ სერვისს თუ პროდუქტს არაკონკურენტულ ფასად ყიდულობს, მაშინ როცა აუქციონის გზით ჩატარებული ტენდერების ძირითადი მიზანი სწორედ სახელმწიფო ბიუჯეტის, ანუ გადასახადის გადამხდელთა ფულის სწორი ხარჯვა უნდა იყოს. საქართველოში ტენდერები ხშირად აუქციონის გარეშეც ტარდება და ეს კიდევ დამატებით პრობლემებს ქმნის. დღეს და ყოველმომდევნო პარასკევს ნინო კვინტრაძე შემომიერთდება ხოლმე პრობლემურ ტენდერებზე სასაუბროთ. ნინო, რა პრობლემები იკვეთება ამ პერიოდისთვის იმ პროცესში, იმ ტენდერებში, რომელიც გვაქვს ხელმისაწვდომ? ჩვენ სწორად აღნიშნეს საუბრის დასაწყისში, სახელმწიფო შესყიდვების სისტემა ნამდვილად მიიჩნევა ერთ-ერთ ყველაზე მაღალი კორუფციული რისკის მატარებლად, მიუხედავად იმისა, რომ ეს სისტემა საკმაოდ ღია და გამჭვირვალეა. თუმცა მიუხედავად ამისა, არის დარჩენილი გარკვეული ტიპის ეგრეთ წოდებული შავი ხვრელები, რომელსაც საბიუჯეტო ორგანიზაციები საკმაოდ აქტიურად და ხშირად იყენებენ. ერთ-ერთი მსგავსი შეხება სწორედ გამარტივებული ტენდერების გზით შესყიდვებს, გასული წლის მონაცემებს მოვიშველია 2019 წელს. მთლიანი შესყიდვები თუ კი იყო 5.3 მილიარდი ლარის მოცულობის, აქედან 18% სწორედ გამარტივებული გზით გამოცხადებულ ტენდერებზე მოდიოდა, ანუ თითქმის მილიარდ ლარზე არის საუბარი, უფრო კონკრეტულად კი 938 მილიონი ლარის მოცულობის გამარტივებული ტენდერებით მოხდა შესყიდვა სახელმწიფო საბიუჯეტო ორგანიზაციების მხრიდან. საქმე იმაშია, რომ თავად შესყიდვების სააგენტოც ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ ეუბნება უარს საბიუჯეტო ორგანიზაციებს გამარტივებულ შესყიდვებზე. მაგალითად, თუ კი გასულ წელს ჯამში 5153 ჯერ მიმართეს გამარტივებული ტენდერის მოთხოვნით უწყებებმა სააგენტოს, აქედან 4426 შემთხვევაში მათ ამ საკითხზე დადებითი პასუხი მიიღეს. რაც შეეხება თავად ამ საბიუჯეტო ორგანიზაციების მოთხოვნას, თუ რატომ ითხოვენ გამარტივებულ ტენდერს, უმეტეს შემთხვევაში ჩვენ ხვდებით ისეთ საკითხებს, როგორც არის მაგალითად სხვადასხვა ღონისძიებების შემჭიდროვებულ ვადებში ჩატარების მოთხოვნა ან გადაუდებელი საჭიროება. თუმცა მინდა ერთი მაგალითი მოვიყვანო, რომელსაც ჩვენი მაყურებელიც კარგად იცნობს და ხშირად არასამთავრობო სექტორსაც აქტიურად უსაუბრია ამ თემაზე. 26 მაისის ღონისძიების მოწყობის ტენდერი, რომელსაც წლების განმავლობაში მთავრობა ითხოვს ამ ღონისძიებების მოსაწყობად ტენდერს გამარტივებული გზით და მიზეზად ასახელებს იმას, რომ ღონისძიება შემჭიდროვებულ ვადაში უნდა ჩატარდეს. როცა წინასწარ ვიცით, რომ ამ წელს სტარტდება ეს ღონისძიება და შესაძლებელია დროულად გამოცხადდეს. დროულად შესაძლებელია ტენდერის გამოცხადებაც, რაც ბუნებრივია, როგორც კონკურენტულ პირობებს უფრო მეტად გაზრდის, როგორც ჩვენ საუბრის დასაწყისში ახსენე, ფასადს უფრო. ნინა, ძალიან საინტერესოა იმ კომპანიების ჩამონათვალი როგორ გამოიყურება, რომლებიც ყველაზე ხშირად სარგებლობენ გამარტივებული ტენდერით და შესაბამისად მილიონობით ლარის შემოსავლას მიიღებენ ბიუჯეტიდან. 2020 წელს
გამარტივებულ შესყიდვებზე ყველაზე მეტი თანხა სახელმწიფო უწყებებზე ვისაუბრებ. ჯერ დახარჯა გუდაურის განვითარების სააგენტო, მაგ საუბარი არის კომპანია ავსტრიულ კომპანია დოპელმაიერთან გაფორმებულ ხელშეკრულებებზე, რომელიც კი ბატონო, რომელიც ჩვენთვის კურორტებზე საბაგიროებს აწყობს. მეორე ადგილს იკავებს სოციალური მომსახურების სააგენტო. ამ უწყებამ ჯამში 61 მილიონი ლარის კონტრაქტები გააფორმა გამარტივებული გზით. მესამე ადგილს კი თბილისის განვითარების ფონდი იკავებს, რომელიც მუდმივად ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამკვეთი არის პროექტების და 36.5 მილიონი ლარის მოცულობის გამარტივებული ტენდერი სწორედ ამ უწყებაზე მოდის. სწორედ ამ უწყებას ეკუთვნის ერთ-ერთი ყველაზე მაღალფასიანი გამარტივებული შესყიდვაც გასულ წელს. კერძოდ საუბარი არის 10 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების პროექტზე, რომელიც მან კომპანია ანაკს დაუკვეთა და ეს ტენდერიც იყო გამარტივებული გზით გამოცხადებული და სწორედ კომპანია ანაკი სხვა შორის საკმაოდ ხშირად იღებს კონტრაქტებს სახელმწიფო უწყებებისგან გამარტივებული გზით. ჯამში მხოლოდ გასულ წელს ამ კომპანიამ 20 მილიონის ტენდერი აიღო, კონტრაქტი მოიპოვა გამარტივებული გზით. ასევე უნდა ვახსენოთ თბილისის მერიაც, რომელმაც გასულ წელს ამ უწყებამ 30 მილიონზე მეტი ლარის ღირებულების კონტრაქტები მოითხოვა გამარტივებული გზით. ფლანგის რა რისკებს შეიცავს ეს ტენდერები? საინტერესო შეფასება აქვს ამ თემასთან დაკავშირებით არასამთავრობო სექტორსაც. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მკვლევარის პოზიცია. ისინი მუდმივად საკმაოდ აქტიურად აკვირდებიან ტენდერების პროცესს ქვეყანაში. ამ შესყიდვებში არ კეთდება ეკონომია, პირველი მინუსი ეს არის. მეორე არის, რომ ამაღლებს კორუფციის რისკებს. ხშირად არის თქვენ და შემომწირველი ბიზნესმენები და კომპანიები, ვინც ქართულ ოცნებას ფულს წირავს, მერე მიდის და სახელმწიფო ტენდერს იგებს, ხო? შეიძლება თავიდანვე ესე იყო დაგეგმილი, რომ ფულს შემოგწირავ და რაღაც მერე ტენდერს მოიგებ. ტენდერს თუ მოიგებ, მერე ისე ფულს შემოგწირავ და ესეთი ბრუნავი რგოლი არის. უკონკურენტოს შესყიდვებზე რო გავაგრძელოთ საუბარი, ამ შემთხვევაში ჩვენ საკმაოდ ხშირად ხვდებით ისეთ ფაქტებსაც, როდესაც შემსყიდველსა და კონტრაქტორს შორის არსებობს გარკვეული ტიპის კავშირი, იქნება ეს ასე ვთქვათ ნათესაური ტიპის კავშირი, ძველი თანამშრომლობა თუ ასე შემდეგ. მაგალითად, არასამთავრობო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა კვლევა, რომლის მიხედვითაც საუბარი არის ქობულეთის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ შესყიდვებზე, სადაც იმარჯვებს ერთი კომპანია ჯორჯიან სტოუნი და არასამთავრობო ორგანიზაცია მიუთითებს, რომ ამ შესყიდვებს საკმაოდ მაღალი კორუფციული რისკი ახლავს. თან გამომდინარე იქიდან, რომ ამ კომპანიის დირექტორი წლების განმავლობაში, კერძოდ 2011 წლიდან 2014 წლამდე პერიოდში იკავებდა თავად მუნიციპალიტეტის მერიაში არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელობის პოზიციას. მას შემდეგ, რაც ის საჯარო უწყებიდან წავიდა და უკვე კერძო კომპანიაში გააგრძელა მუშაობა, მისი კერძო კომპანია ფაქტიურად მუდმივად იგებს ქობულეთის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ტენდერებს და ამ პერიოდიდან იწყება უკვე კომპანია ჯორჯიან სტოუნის გამარჯვებების სერიაც ტენდერებში, რაც ბუნებრივია იწვევს გარკვეულ ეჭვებს. მხოლოდ 2015 წლიდან 2019 წლის ჩათვლით პერიოდში ამ კომპანიას 27 ტენდერი აქვს მოგებული და კიდევ უფრო საყურადღებო ფაქტი ალბათ ის არის, რომ მაშინ, როდესაც არასამთავრობო სექტორი იქნება ეს თუ მედია იქნება ამ მსგავს საკითხებზე აკეთებს აქცენტს, სამთავრობო უწყებებისგან ამ ყველაფერს რეაგირება ფაქტიურად არ აქვს. აი მაგალითად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუსტად ამ საკითხზე ჩივის, რომ მათ მიერ გამოქვეყნებული კვლევების შემდეგ რეაგირება ფაქტიურად არ ხდება, მაშინ როდესაც ძალიან ბევრი მაგალითი ფაქტიურად კორუფციული ფაქტების მატარებელია. ჩვენ შეგვიძლია რომ მოვისმინოთ ამ თემასთან დაკავშირებით გამჭვირვალობის კომენტარიც. რეგიონებში ეს ამბავი მიშვებულია თავის ნებაზე, რაც ცენტრალურ დონეზე არ ხდება, იქ ხდება ისეთებიც, რომ ყველგან შიშის გარეშე, ასე ვთქვათ, მერის ძმის კომპანია იგებს რაღაც ტენდერებს, სადაც კომისიაში ეს მერი ისის და უნდა გადაწყვიტოს თავის ძმას მოვაგებიოს თუ სხვის კომპანიას მოვაგებიოს. ისეთი კომპანიები იგებენ ხშირად ტენდერებს და ისეთი ბიზნესმენები, რომლებიც უკვე არიან თაღლითობაში და კორუფციაში მხილებული, თქვა ჯარიმა გადაიხადა, ან მოიხადა, გამოვიდა და იგივე კომპანიით ისევ ტენდერს იგებს, ან ახალი კომპანია დაარსა, ის ძველი გაშავებული ქონდა რაღაცა და ეხლა იმითაც გააგზელა ესეთი მაჟორიტარიულობით ქართულ ოცნებას პარლამენტში მაკრახიძე, რომელიც დაჭერილი იყო 2016 წელს, გამოუშვეს, ეგრევე პარლამენტარი გახდა და იმის მერე ათეულობით მილიონი დოლარის ტენდერებს იგებს. ნინო,
ეს რაც შეეხება ქართულ კომპანიებს და საინტერესოა როგორია უცხოური კომპანიების მონაწილეობა ქართულ ტენდერებში. ჩვენ ქართული კომპანიებისგან ძალიან ხშირად გვესმის პრეტენზია, რომ ისინი ვერ უწევენ კონკურენციას ტენდერების პროცესში უცხოურ უფრო მსხვილ და გამოცდილ კომპანიებს და ითხოვდნენ გარკვეულ შეღავათებსაც და გარკვეულ წახალისებასაც ამ ნაწილში. რამდენად პროპორცია, რამდენად დიდია, ვთქვათ, უცხოურ კომპანიებს და ქართულ კომპანიებს შორის? არარეზიდენტი კომპანიების წილი ზოგადად ქართულ შესყიდვებში საკმაოდ მცირეა, მხოლოდ გასულ წელს მათ ეკავათ 3%, 132 მილიონი ლარის შესყიდვები გაფორმდა არარეზიდენტ კომპანიებთან, ჯამში საუბარი არის 61 ტენდერი მოიგეს უცხოურმა კომპანიებმა გასულ წელს. თუმცა რაც შეეხება ჯამში რეგისტრირებულ კომპანიებს უცხოურ ქვეყნებისაც, რომელსაც ეს ქვეყნები უმეტესად არის თურქეთი, ასევე უკრაინა, თუმცა მათ არ ჩამორჩებათ რუსეთის ჯამში 179 რუსული კომპანია არის რეგისტრირებული ჩვენ სისტემაში და ვიცით ისიც რომ საკმაოდ ხშირად ისინიც იგებენ რუსული კომპანიებიც იგებენ ქართულ ტენდერებს და სახელმწიფო უწყებებისგან იღებენ ასე ვთქვათ საბიუჯეტო სახსრებს იმისთვის რომ გარკვეული ტიპის მომსახურება შეასრულონ. პანდემიით განპირობებული კრიზისი რადგან გვაქვს ამ პერიოდში საინტერესოა ახლა როგორი პროცესით მიმდინარეობს შესყიდვები, რას ყიდულობს სახელმწიფო ძირითადად ბოლო პერიოდის ტენდერებსაც გადახედე დარწმუნებული ვარ. მათ შორის ამ კვირაშიც რამდენიმე საინტერესო შემთხვევა იყო ჩვენც გავაშუქეთ და როგორია ახლა შესყიდვების ტენდენცია? ახლა ალბათ ყველაზე უფრო მეტად გამადიდებელი შუშით უნდა დავაკვირდეთ იმას თუ რას ყიდულობს რა ფასად ან ვისგან სახელმწიფო გამომდინარე იქიდან რომ ეკონომიკური ვარდნის პროგნოზები არ არის სახარბიელო და რეალურად მთავრობას მოუწევს რომ ადმინისტრაციული ხარჯები მკვეთრად შეამციროს. მიმდინარე კვირაში იყო ერთი საინტერესო ტენდერი გამოცხადებული თავდაცვის სამინისტროს მიერ ჩოხა ახალუხის შეძენაზე 100,000 ლარზე მეტი ღირებულების ტენდერი იყო და 80 ერთეული ჩოხა ახალუხის შეძენას ითხოვდა თავდაცვის სამინისტრო, ამიზნით მან კონტრაქტი გააფორმა კიდევაც კომპანიასთან სამოსელი პირველი. თუმცა საინტერესოა რომ როდესაც ჩვენ ეს ფაქტი გავაშუქეთ კვირის დასაწყისში, ბუნებრივია დავუკავშირდით სამინისტროს პრესამსახურს და ვკითხეთ თუ რეალურად რაში სჭირდებოდა უწყებას მსგავსი რაოდენობის ან ზოგადად რაში სჭირდებოდა ჩოხა ახალუხის შეძენა. რაზეც პასუხი ვერ მივიღეთ, თუმცა მას შემდეგ რაც ჩვენი გამოშვება დასრულდა, დღის ბოლო დადგა, საკმაოდ გვიან საღამოს უწყებამ გაავრცელა განცხადება სადაც ასეთი ტექსტი ეწერა, რომ მედიის მხრიდან ამ საკითხის მოკითხვას გარკვეული კითხვის ნიშნები ახლავს თან, რადგან ეს ჩოხა ახალუხი გათვლილი არის საპატიო ყარაულზე, მათ უკვე 7 წელია ერთი და იგივე ფორმა აცვიათ, მაშინ როდესაც დროის ხანგრძლივობა რა პერიოდშიც უნდა შეიცვალოს ეს სამოსელი არის 5 წელი. ჩვენ უბრალოდ ამ პასუხის მოსმენა გვინდოდა დღის განმავლობაშიც უწყებიდან. ნამდვილად ამ პასუხს ველოდებოდით და ვერ მივიღეთ, მხოლოდ სპეციალური განცხადების სახით, არ ვიცი როდის მე გახდა ფაქტის ყველანაირი შეფასების გარეშე მაყურებლამდე მიტანა სპეკულაცია ან რატომ არ სჯობს რომ მარტივი პასუხი მივიღოთ ჩვენს კითხვაზე სანაცვლოდ დიდი განცხადების გავრცელება, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში მადლობა ნინო საინტერესო შეფასებებისთვის და მიმოხილვისთვის, რომელსაც ტრადიციული სახე ექნება დღეიდან და პარასკევობით მოგიყვებით ხოლმე თუ რაზე ხარჯავს სახელმწიფო ჩვენს ანუ გადასახადის გადამხდელების ფულს. პანდემიით გამოწვეული კრიზისი სათამაშოების ბიზნესსაც შეეხო, მწარმოებელი კომპანიების ნაწილი სრულად არის გაჩერებული და არ იცის, როდის შეძლებს საქმიანობის გაგრძელებას, რეალურად რა ზარალი მიადგა ადგილობრივ წარმოებას და იმპორტს სათამაშოების ბაზარზე. ვნახოთ ელენე ბენძის სიუჟეტში. პანდემიით გამოწვეული კრიზისი უარყოფითად აისახა სათამაშოების ბიზნესზეც. უკვე 2 თვეა, რაც ოპერირება სრულად შეწყვიტა სათამაშოების საწარმო კოდალამ. რთული სიტუაციიდან გამომდინარე კომპანიამ თანამშრომლები უხელფასო შვებულებაში გაუშვა. გაჩერებულია პროდუქციის წარმოებაც. არსებული შეზღუდვებისგან გამომდინარე კომპანიამ ვერც ონლაინ გაყიდვების დაწყება შეძლო. ჩვენთვის ყველაზე მტკივნეული და ძნელად გადასატანი აღმოჩნდა ეს პერიოდი. და რა თქმა უნდა ეს პერიოდი გრძელდება, შემცირდა 90%-ით გაყიდვები. ცოტა რთულია დისტანციურად იმუშაოს კომპანიამ, რომელიც არის წარმოებაზე ორიენტირებული და რომელიც უშუალოდ საწარმოო პროცესებში არის ჩართული. 130 თანამშრომლიდან 100-ის უხელფასო შვებულებაში გაშვება მოუწია სათამაშოების მაღაზიის ქსელ ჭიტას. 20 მარტიდან თვენახევრის განმავლობაში მაღაზიის ყველა ფილიალი დახურული იყო, რამაც 10,000-ობით ლარის ზარალი მოუტანა კომპანიას. მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდვების ნაწილი მოხსნილია და 11 მაისიდან ჭიტამ საქმიანობა გააგრძელა, გასული თვეების ზარალი იმდენად მაღალია, რომ კომპანია კვლავ კრიზისულ ეტაპზეა და თანამშრომლების სრული დატვირთვით სამუშაოზე დაბრუნება ამ ეტაპზე ვერ ხერხდება.
ფაქტიურად ის ორი კვირა მთლიანად გაჩერებული იყო კომპანია და არანაირი რეალიზაცია არ ხდებოდა, როცა ონლაინზეც იყო შეზღუდვა და ამიტომ ძალიან დიდი ზარალი იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის. ნაწილობრივ მოხდა თანამშრომლების გამოცხადება ადგილზე, რადგან ტრანსპორტირების ამოცანა შეგვექმნა საზოგადოებრივი ტრანსპორტის სარგებლობს ჩვენი თანამშრომლების უმრავლესობა და გამომდინარე აქედან ვერ ახერხებენ სამსახურში მისვლას. სათამაშოების მწარმოებელი და რეალიზატორი მაღაზიების ნაწილი დროებით უფუნქციოდაა დარჩენილი. მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდვები გარკვეულწილად იხსნება, კომპანიები ვარაუდობენ, რომ სათამაშო ბიზნესის ჩვეულ მდგომარეობაში დაბრუნება რთული და ხანგრძლივი პროცესი იქნება. დღეისათვის სულ ეს იყო ბიზნეს ფორმულა 2 შაბათამდე გემშვიდობებად, ჩვენ კი ერთმანეთს ხვალ კორონომიქსში შევხვდებით დროებით.